Ფერისცვალება ქრისტიანული ეკლესიის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაულია, მას 19 აგვისტოს აღნიშნავენ. სახარების მიხედვით ქრისტემ ამ დღეს თავისი მოწაფეების წინაშე ფერიიცვალა, ანუ განსპედაგდა. ეს ძეღლმრთის მიწიერი ცხოვლების ბოლო წელს მოხდა. როცა უკვე დაამტკიცა ქადაგებითა და სასწაულებით თავისი ღვთაებრიობა, მეექვსე დღეს მას შემდეგ რაც პეტრემ განუცხადა უფალმა წამებისაგან უნდა დაგიხსნასო, მაცხოვარმა დატუქსა მოციქული და განისრა ერთხელ კიდევ განემტკიცებინა მოციქულთა რწმენა. ამ მიზნით მან წაიყვანა მოწაფეები და აიყვანა მაღალ მთაზე. ეკლესიის ტრადიციის მიხედვით ეს თაბორის მთა იყო. ყველას ეს დიდებული დღესასწაული ფერისცვალების მადლი შეგეწევდით და სრულიად საქართველოს გილოცავთ ყველას მრავალს დაგასწრებთ, გაგაძლიეროთ და გადახაროთ ხალხალერებმა. მინდა რომ მთელ საქართველოს ჩვენს თანაქალაქელებს, ჩვენს ყველა კარგ ადამიანს, ახლობელს მიულოცოთ დღევანდელი დღე და ღმერთი გვფარავდეს, ფარავდეს მთელ საქართველოს ღმერთი. გილოცავთ დღევანდელ დღეს, ფერისცვალების დღესასწაულს, სრულიად საქართველოს და პატარა ჩვენს ლამაზ ქალაქს ტყიბულს. ღმერთმა მრავალი გაგიფთენოთ, ჯანმრთელად, ბედნიერად და ღმერთი გწყალობდეთ.